listed. Unlisted. Tu gagi martvat. Jihs niamors shurtsa da rochos dghesas gadaaqdebit tushetshi. Samtsukharot bunebasan daudevarma mopqrobam, gansakutrebit aralegalurma nadirobam da tqis ukontrolo chekhom, ishuyati endemuri sakheobebis raodenoba mnishnalovnat sheamtsira. Sakartvelos amtiani regionis ekosistemebis, unikaluri florisa da faunis shenarchunebis mizdit. 2003 tsels tushetis akhali datsuli territoriebi sheikvna. Რომელიც თუშეთის ნაკრძალს, ეროვნულ პარკსა და დაცულ ლანდშაფტს აერთიანებს. დაცული ტერიტორიების წარმატებული ფუნქციონირების განსაზღვრელი ფაქტორი მათი ფინანსური მდგრადობაა. ამ მიმართულებით, გაეროს განვითარების პროგრამისა და გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის პროექტის ფარგლებში საქართველოს დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან ერთად სახეობათა კონსერვაციის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ნაკრესი მუშაობს. მზადდებიან კვალიფიციური რეინჯერები, ხდება მათი სათანადო დახჭურვა, დგინდება პატრულირების ოპტიმალური მარშრუტები და სიხშირე, ხორციელდება რეგულარული რეიდები ბრაკონიერობისა და სხვა დარღვევების გამოსავლენად. დაცული ტერიტორიების კონტროლი უფრო და უფრო ეფექტურ ხასიათს იძენს. Თუშეთის ეროვნული პარკი დაყოფილია ხუთ უბნად: სპეროზის, ჭანჭახოვნის, ჩაღმის, გომეწრის, პირიქითის. რეინჯერების ფუნქციებია ტერიტორიის ფიზიკური დაცვა, ბიომრავალფეროვნების მონიტორინგი, ტურისტებისთვის პირველადი დახმარების აღმოჩენა საჭიროების შემთხვევაში. გაეროს განვითარების პროგრამისა და გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის პროექტის წამყვანი კომპონენტი ბიომრავალფეროვნების მონიტორინგია, რაც არსებულ მდგომარეობაზე ინფორმაციის რეგულარულად მიღებას გულისხმობს. Თუშეთისთვის პრიორიტეტულ სახეობებად კავკასიური ჯიხვი და ნიამორი შეირჩა. ორივე წითელ ნუსხაშია შეტანილი და მათზე მონიტორინგი ძირითადად დათვლის მეთოდით ხორციელდება. თუმცა მონიტორინგის ჩატარება გენეტიკური ანალიზისთვის ნიმუშების შეგროვებით, ცხოველის კვალის აღრიცხვით და სხვა საშუალებებითაც შეიძლება. მათ შორის ერთ-ერთი აპრობირებული ხერხი ფოტოხაფანგის მონტაჟია. საქართველოში ცხოველები საკმაოდ დაბრტყალი არიან, ერიდებიან ადამიანებს და შესაბამისად გვჭირდება რაღაცა ხელსაწყო, მოიც ჩვენგან დამოუკიდებლად მოაგროვოს ინფორმაციას მსხვილ ძუძუმწოვრების შესახებ. სწორედ ესეთი აპარატი არის ფოტოხაფანგი. მას შეუძლია გადაუღოს ცხოველს, რომელიც გადაკვეთავს ბილიკს და ეს გვაძლევს ინფორმაციას თუ დროის რა მონაკვეთში მოძრაობს, მაგალითად ნიამორი, რა ტერიტორიებს იყენებს დათვი, რა მანძილებს ფარავს მგელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფოტოდაკვირვება გვაძლევს ინფორმაციას ინდივიდების რიცხოვნობაზე, მათ მარშრუტებსა და დღეღამურ აქტივობაზე. ფიქსირდება თარიღი და დრო. მნიშვნელოვანია ფოტოხაბანგისთვის ოპტიმალური ადგილის შერჩევა. ეს ის ბილიკებია, რომლითაც ცხოველი ხშირად სარგებლობს. აპარატი მონტაჟდება მიწიდან 50 სანტიმეტრის სიმაღლეზე და ხეზე ხრახნების მეშვეობით მაგრდება. ტესტირების შემდეგ ეს აპარატი სამუშაო რეჟიმში გადაირთვება. დაცული ტერიტორიების ადმინისტრაცია ფოტომასალაზე დაყრდნობით განსაზღვრავს, თუ სად უნდა გავაძლიეროთ დაცვა, რა სახის ბიოტექნიკური ღონისძიებები უნდა განვახორციელოთ, რათა უკეთესად მართოთ ეროვნული პარკის რესურსები. ხშირად რეინჯერებს ინფორმაციის მოსაპოვებლად მოსახლეობაში გასვლაც უწევთ. სოფელ შენაკოს მკვიდრი კაკო ბუქვაიძე ყოფილი მონადირეა და საინტერესო ამბებს ხვებ. ამას წინათაც ვიპავი ტყეში გასული იქით ტბათანისკენ. გაღმავმალოს მხარეზე ქუის დაბლა იყვნენ ერთი პარტია. კაი ნადირები იყვნენ, ნიამორები. მამალი
დევნი და დედას და როგორ დავინახე როგორ ციკანი როგორ წამოერგო რქებზე და როგორ გაისროლა დაბლისკენ. ხოთაშორის ამასინაც მე წავაწყენ ასეთ რაღაცას. მეორე შემთხვევა მქონდა, მე ვნახე მაგალითად, მე გარეულითხა სოფლის ახლოს. გამიკვირდა კიდევაც ბუჩქის აკეთ მე ვიყავი, ბუჩქის იქით ის იდგა და დაბნეულივით იყო რა. ეგ არის რეტიანი. ის დადის და წანწალებს არც კაცს უფთხის არაფერს დადის და ის თავი აქ აწალებული. ეგ რეტიან ჯიხვები ან ნიამურები ამ ბოლო დროსაც ხო არ გინახოთ სადმე ყვარში ხოდი ხართ. ჯიხვები არა, მაგრამ ნიამურები ცეთი პარტია კი ვნახე დოტკალტოში. ძალიან ბევრები იყვნენ, რა ვიცი. გადამოწმება უნდა. რამდენი იყვნენ ზუსტად ვერ დავთვალე. რამდენად სარწმუნოა მათი მონათხრობი, ამას რეინჯერი აუცილებლად გადაამოწმებს. ნაკრისისა და დაცული ტერიტორიების სააგენტოს ერთობლივი ძალის ხმევით რეინჯერებს სხვადასხვა ტიპის ტრეინინგები უტარდებათ, რაც მათ აუცილებელ უნარჩვევებს გამოუმუშავებს. ახლო მომავალში ისინი უკვე მონიტორინგის დამოუკიდებლად ჩატარებასაც შეძლებენ. თუშეთის უნიკალური ბუნებრივი და კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება შეუძლებელია ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობის გარეშე. ამიტომ თემთან ურთიერთობა ამ პროექტის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტია. დაცული ტერიტორიების სააგენტო ძალიან აქტიურად მუშაობს მოსახლეობასთან ცნობიერების ამაღლებაზე. რაში გამოიხადება ეს არის თუ მოსახლეობამ უნდა გააცნობიროს თუ რა შეიძლება, რა სარგებელი შეიძლება მოუტანოს დაცული ტერიტორიების არსებობამ თუშეთის მოსახლეობას. ბუნებრივი რესურსების სარგებლობას არა მარტო შეზღუდვები მოყვება, არამედ სხვა ალტერნატიული გზაც შეიძლება არსებობდეს მათი გადაჭრის მიზნით. თუშეთში გრძელი და მკაცრი ზამთარი იცის. 80-იანი წლების შემდეგ ელექტროენერგიის გარეშე დარჩენილი ოჯახები დღეს უკვე განახლებად ენერგორესურსებს მოიხმარენ. უახლოეს მომავალში ომალოს საკუთარი წყალგაყვანილობისა და კანალიზაციის სისტემების ეკნება. თემთან ურთიერთობაში გადამწყვეტი მაინც მოსახლეობის დასაქმება და ტურიზმის განვითარება სწორედ ამ მიზანს ემსახურება. თუშეთში ამჟამად საოჯახო ტიპის 28 სასტუმრო ფუნქციონირებს და ეს ინფრასტრუქტურა ეტაპობრივად ვითარდება. სასტუმროების უმეტესობა დამსვენებლებს გიდებისა და გამყოლების მომსახურებას, საინტერესო ლაშქრობებს და ცხენებით გასეირნებას სთავაზობს. თუშეთის დაცული ტერიტორიების ადმინისტრაცია ნაკრესთან ერთად ტურიზმის ბიზნესში ჩართული ადგილობრივი მოსახლეობის გადამზადებაზეც ზრუნავს. ეს თუშეთის ვიზიტორთა ცენტრია, სადაც სტუმრები ყველა ტიპის საჭირო ინფორმაციას იღებენ. მიუხედავად იმისა, რომ აქ სასტუმრო ფუნქციონირებს, მსურველებს საგანგებოდ მოწყობილ საკარვე ადგილებში დაბანაკებაც შეუძლიათ. ვიზიტორთა ცენტრში ხშირად ეწყობა სხვადასხვა სემინარი ადგილობრივი გიდების, გამყოლებისა და ტურისტული ბიზნესით დაინტერესებულთათვის. თუშეთს კულტურული ტურიზმის გარდა ბუნებაზე ორიენტირებული ტურიზმის განვითარების დიდი პოტენციალი აქვს. მრავალფეროვანი ლანდშაფტები, აქ გავრცელებული იშვიათი მცენარეები და ცხოველები ველური ბუნების მოყვარულებს სულ უფრო მეტად იზიდავს. თავარია, ეკოტურიზმი არასოდეს გადაიქცეს ჩვეულებრივ მასიურ ტურიზმად. წინააღმდეგ შემთხვევაში ნებისმიერი ადგილი, მათ შორის თუშეთი, ყველანაირ მიზიდველობას დაკარგავს. ეკოტურიზმი არის ის ფორმა, რომელიც საშუალებას აძლევს ადგილობრივ მოსახლეობას უკეთესად გაითავისოს თავისი ბუნებრივი მემკვიდრეობის და ბუნებრივი გარემოს მნიშვნელობა. შესაბამისად, ჩვენი პროექტის მიდგომა საკმაოდ რთული და კომპლექსურია. ეკოტურიზმის განვითარება განიხილება მენეჯმენტის სხვა ასპექტებთან ერთობლიობაში. მუშაობთ ადგილობრივ მოსახლეობასთან, ვაძლიერებთ ადგილობრივ ორგანიზაციებს. გარდა ამისა, თუშეთი იქნება პირველი დაცული ტერიტორია, სადაც შეიქმნება ბიზნეს გეგმა, იმიტომ რომ საქართველოში ასეთი რამ ჯერ არ გაკეთებულა. ეს ყველაფერი ჩვენ ვფიქრობთ მეტ შესაძლებლობას მოგცემს იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ბიომრავალფეროვნება,
და ამავე დროს მეტი შეზღუდვები შექმნათ ადგილზე შემოსავლების მიღებისათვის. დაცულ ტერიტორიების სააგენტომ თუშეთის დაცულ ტერიტორიებზე შექმნა მოსახლეობა შესთავაზა ალტერნატიული შემოსავლის წყარო, რითაც გაუმჯობესდა მათი სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა. ეს კი არის ხელისშემწყობი მოსახლეობის სოციალური დონის ამაღლების. ამ ფაქტორიდან გამომდინარე უკვე შემცირდება მიგრაცია, განსაკუთრებით კიდე ახალგაზრდების მიგრაცია თუშეთიდან. We need to make wise environmental choices in order to survive. And for that we need sound management for protected areas. That would help us to secure and save our unique ecosystems in Georgia. Also, we need to think how to use rather than lose economic and social benefits of our biodiversity. Paktia. Რომ მოქნილი საკანონმდებლო ბაზისა და დაცული ტერიტორიების ეფექტური მართვის შედეგად დღეს თუშეთში ენდემური და იშვიათი სახეობების რიცხოვნობის ზრდა ფიქსირდება. სტატისტიკის მიხედვით დამსვენებელთა და ტურისტთა რაოდენობაც ყოველწლიურად მატულობს. თუ ამგვარი დინამიკა შენარჩუნდა, კავკასიონზე შეფენილი ეს წალკოტი მალე იმდენად მოძლიერდება, რომ საკუთარ თავსაც იოლად შეინახავს და ურბანული სამყაროს მარწუხებიდან თავის დაღწევის მსურველებსაც შეიფარებს. ადგილის დედა. ადგილის დედა. შენ გეპარე. შენ გეპარე. ხო ხიბათო თავზე. ადგილის დედა.